აღსრულების ეროვნულმა ბიურომ ცვლილებების ნუსხა წარმოადგინა, რომლის თანახმადაც სააღსრულებლო და გადახდის უუნარობის პროცედურები და ვადები შემცირდა. ცვლილების თანახმად, მოვალის ინიციატივით დაწყებული გადახდის უუნარობის საქმის წარმოება მოვალის გაკოტრებით არაუგიანეს 27 დღის ვადაში დასრულდება. კრედიტორების მოთხოვნით დაწყებული ანალოგიური ღონისძიების ჩატარების ვადა კი 225 დღეა. ცვლილება ქონების აუქციონით გაყიდვისა და მის ჩატარების წესებშიც. იმ შემთხვევაში, თუ სარეალიზაციო ქონების საბაზრო ღირებულება არ აღემატება 5000 ლარს, ცხადდება მხოლოდ ერთი ელექტრონული აუქციონი. მისი სასტარტო ფასი კი 0 ლარი იქნება. მყიდველ შენაძენის სრული გადახდისთვის ვადა 3 დღით გაუხანგრძლივდა. 7 დღის ნაცვლად მათ უკვე 10 დღე ექნებათ. მოქალაქეს საშუალება ეძლევა შედარებით შემჭიდროვებულ ვადებში, უფრო სწორად დადგენილ ვადებში აღედგინოს თავის დარღვეული უფლებები. თუ აქამდე თითოეული საქმის წარმოების თითოეული პროცესისთვის თითოეული ვადა იყო განუსაზღვრელი და დროში იწელებოდა და შესაბამისად საქმის შესწავლა, გადაწყვეტილების გამოტანა წლების მანძილზე ჭიანურდებოდა, ახლა ეს პროცესი კონკრეტულ ვადებშია ჩამჯდარი, ასე რომ თითოეულმა კრედიტორმა ზუსტად იცის, რა ვადაში შესძლებს ის თავის უფლების აღდგენას. აღსრულების ეროვნული ბიუროს თავმჯდომარის მოადგილის გურანდა გოგლიძის თქმით, აღსრულების ეროვნული ბიურო მოქალაქეებს კვლავ ბევრ სიახლეს შესთავაზებს.